ეკლესია ზოგადად ეძღვნება 4 ნოემბერს საქართველოსში გრანდიოზულ ავტორბოლას, ანუ ეს არის რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე. ჩამოსულია ბევრი უცხოელი, ვინც მიიღებს მონაწილეობას. Ну, ეს განაპირობა პრინციპში იმან, რომ ორმა ფაქტორმა განაპირობა. ერთი ის, რომ საკმაოდ მაღალ დონეზეა უკვე საქართველოში ავტოსპორტი, ანუ ბოლელები საკმაოდ კონკურენტუნარიანი არიან და ამიტომ უცხოელებს აქვთ ინტერესი, რომ გაიზარდონ, შესაბამისად შეერკინონ ჩვენს მრბოლელებს. Да, ну, მეორე ძირთადი პირობა თვითონ ავტოდრომი უკვე არის საერთაშორისო სტანდარტის უსაფრთხოების ყველა ნორმას ისწავს აბსოლუტურად და ეს ყველაფერი და ისიც რომ ეს ყველაფერი ხდება საქართველოში და ამ დროს ჯერ კიდევ კარგი ამინდებია და თბილი ამინდია, ჯამში მივიღეთ ის შედეგი რომ 4 ნოემბერს და რაც უკვე მომავალში დაინერგება და იქნება ყოველწლიური ჩატარდება რუსთავის საერთაშორისო რბოლა. Насколько я понимаю, это первый трек такого уровня в Грузии, и поэтому, конечно же, самое главное, что вообще этот проект состоялся. Но самое интересное то, что я считаю, что трасса очень хорошего уровня, то есть это трасса европейского уровня. Здесь можно проводить некоторые соревнования, которые проходят в Европе. И я сам уже по этой трассе ездил, она мне очень понравилась. Что все получится. Ну, трасса великолепная, конечно, очень сильно нравится, очень быстрая, очень динамичная, очень скоростная. Я не знаю, какие у меня шансы. Моя самая основная цель – это получить максимально опыта, максимально практики и финишировать, конечно же.